როდესაც მიუტანტ თქვათ ყურბნის ხორცს ოჯახში, განსაკუთრებით არამუსლიმების ოჯახში, როდესაც მიგვაქვს, ჩვენ გვეშინია, რომ ესენი ყურბნის ხორცთან ერთად ალკოჰოლს ხომ არ მიერთმევენ. პირველ რიგში, ჩვენ როდესაც ეს მიგვაქვს, თუ კი გავაფრთხილებთ და ვეტყვით, რომ ეს არის ყურბანი, შესაწირავი და ამასთან ალკოჰოლს თუ არ მიირთმევთ, თუ ამის პატივს დაგვდევთ, ამას გაითვალისწინებთ, ძალიან კარგი იქნება. ასეთი გაფრთხილება ჩვენი მხრიდან კარგი დამოკიდებულება იქნება და თუ კი ისინიც ამას გაითვალისწინებენ, ეს იქნება პატივისცემა, რა თქმა უნდა. მაგრამ როგორც ცოტა ხნის წინ თქვით, როდესაც ჩვენ ეს მიგვაქვს და მას ჩუქნით, ის ამ მომენტიდან ხდება მისი პირადი საკუთრება და მას სრული უფლება აქვს, რომ თავისი პირადი საკუთრება, როგორც თვითონ ჩათვლის საჭირო, ისე განკარგოს და ისარგებლოს. მაგრამ ჩვენგან მოლოდინი არის, რომ დაგვდებენ იმის პატივს, რომ ამ ხორცთან ალკოჰოლს არ მიირთმევენ, მაგრამ რომც მიირთვან, ამით ცოდვა ჩვენ არ დაგვედება, ეს ცოდვა ჩვენ არ მოგვეკითხება, რადგანაც ჩვენ არ გვაქვს იმის პასუხისგებლობა, რომ სხვისი სუფრა ვაკონტროლოთ და ვინ რას მიირთმევს. ჩვენ მხოლოდ გაფრთხილება, შეგონება, ნასიჰათის გაკეთების უფლება და ვალდებულება გვაქვს.